ერევანში იყო ფესტივალი, კინოფესტივალი. ეს თქვენ ყველაფერი იცით, ისე მეჩვენება. ესეც იცით? არა, კინოფესტივალი ერევნის ამბავი არა. არა. ერევანში იყო კინოფესტივალი, დიდი მწვანებელი მქონდა გადაღებული, დიდი მწვანებელი იყო, ჯერ აკრძალული არ იყო, ახალი გადაღებული იყო. მერე აკრძალეს უკვე. ხო და მიიღო სამი პრიზი. ერთი იყო რეჟისურაში, მეორე იყო სახვით გადაწყვეტაში, მესამე იყო შესანიშნავი პრიზი დოდო აბაშიძისთვის, საუკეთესო მამაკაცის როლისთვის. ეს პრიზები გადმომცეს. სერგო მოვიდა ჩემთან მეუბნება, შენ რა პრიზები მოგცეს? მე ჩამოუთვალე. კი, მაგრამ ყველა პრიზი შენ გიღია და მთავარი პრიზი რატო არ მოგცეს? რა ვიცი სერგო, აბა მე. აი ეს იქნება შენი მთავარი პრიზი, ხელში ჩამჩა ეჭირა, ლამაზი სომხური ჩამჩა. თქვენს ქართველებს მაინც გიყვართ ღვინის სმა, აი მამა დედა შენმა მოხარშოს გლინტვეინი, ამოიღებთ ამით დაისხამთ და დალევთ. რა კარგი პრიზი გადაუცია. არაჩვეულებრივი პიროვნება იყო. აუ, საინტერესო კაცი ძალიან.